ჩვენ ყველა ვკარგავთ ისიც, რომ კანონი შედგება ორი ნაწილისაგან. ერთი არის კანონის დაწერა, ანუ კანონის მოქმედება, მეორე არის ამ კანონის შესრულება, ხო? აღსრულება ამ შემთხვევაში. თუ აღსრულებაზე მიდგა საქმე და აღსრულებისთვის სანქციები არის საჭირო, აქ ჩამოთვლილი რა სანქციებიც, რას ის და ის რასაც სანქციები ითვალისწინებს, ეგ შესაძლებელია ისედაც, რომ დარეგულირდეს სხვა კანონმდებლობით. რა შეეხება დეკლარაციას, ბუნებრივია, რომ დეკლარაცია თავისთავად ცუდი არ არის, რომ პარლამენტარები 150 კაცი ერთ დღეს დადგეს და გითხარ, რომ ჩვენ არ გამოვიყენებთ სიძულვილს ლისენას და ეთნიკურობის, რელიგიური მრწამსის და სექსუალური ორიენტაციის ნიადაგზე და მათ შორის გენდერის არ მივაყენებთ ადამიანებს შეურაცხყოფას. ეს ძალიან კარგია, რომ გამოხვალ და იტყვი, იმიტომ რომ სიტყვა მაინც არის დატოვებული, თუმცა ხა ეს სიტყვაც თავისთავად ბევრჯერ გვინახავს გადაგდებული, მაგრამ თავი არის სხვა რამე. ანუ მე ძალიან კარგად მესმის ადამიანების ფრუსტრაცია, რომლებიც საპარლამენტო დებატებს უყურებენ და ხარისხი არ მოწონთ, არ ლაპარაკობენ ისინი იმ თემაზე, რომელიც მათაც უხებს და ასე შემდეგ, მაგრამ იმასაც ნუ მოვინდომებთ, რომ ჩვენ კარგად უნდა გავიგოთ ჩვენ რა მდგომარეობაში ვართ. ხო, ჩვენ ვართ სოციალური ტრანსფორმაციის პროცესში მყოფი ქვეყანა, რომელიც 70 წელი იყო საბჭოთა ოკუპაციის ქვეშ, ხო? და რეალურად მოხდა ის, რომ ჩვენ რომელსაც აი რო ავიღოთ 1918 და 1921 წლის დებატები, ხო? იქ რო შეხედოთ, მიუხედავად იმისა, რომ მე სოციალ-დემოკრატების ფანი არასოდეს არ ყოფილვარ, რომ წაიკითხოთ დებატების ტექსტი ხარისხი თვითონ დისკუსიის, ეს ყველაფერი არის თანხwebdriverში, თანამედროვე მსოფლიოსთან ის ხალხი იყო განათლებული ხალ ლიდერები იყვნენ და არაფერ ჩამოواردებოდნენ იმათ, ვინც იგივე საფრანგეთში და სხვაგან მოღვაწეობდა, დიდ ბრიტანეთში მოღვაწეობდა. არა, ამის გარდა, ამის გარდა ტრადიცია არსებობდა. აი ანუ ეს ხალხი ელიტა იყო. რა მოხდა მერე? რა მოხდა მერე? ელიტაში მას კი არ გულისხმობ კარგად ვინ ცხოვრობს ხალხი, ანუ ინტელექტუალური ელიტას გულისხმობ. სასულიერო ელიტა, სამხედრო ელიტა, პოლიტიკური ელიტა. ლიდერები, ადგილს არის მაუბრალოდ გაწყვეტა. გაწყვეტა, წყვეტა მოხდა. ანუ მემკვიდრეობათ მეიღეთ მერე, როცა უკვე ქვეყანა თავისუფთა საბჭოთა ინტელიგენციის წარმომადგენლები, ზოგი მსახიობი, ზოგი რეჟისორი იდგა და პოლიტიკას გვასწავლიდა პარლამენტიდან, ხო, ეგ არის და ამაშია პრობლემა და რაღაცები დროსთან ერთად მოხდა, ბუნებრივია. ბუნებრივია და მოსახლეობა სოციალ ვინ იფიქრებდა 2013 წლის 17 მაისს, რომ 2017 წელს საქართველოს საფეხბურთო ნაკრების და თითქმის ყველა ცნობილი ფეხბურთელი ჰომოფობიას დაგმობდა, ხო? ამას ხო არავინ არ იფიქრებდა, მე რომ თავისუფლების მოედანზე ვიდექი და იქ რაღაცა ეს 40000 კაცი მომდევდა, იმიტომ რომ რაღაცა განსხვავებული ადამიანებს ვიცავდი. დღეს მოხდა ისე, რომ მთელი ყველაზე პოპულარული სპორტის წარმომადგენლებმა ჰომოფობია დაგმეს. ანუ ყველაფერი მოვა დრო და დრო და ჩვენი პარლამენტის მოგვეწონება. ბუნებრივი ამას ჩვენ ხელი უნდა შევუწყოთ, მაგრამ მექანიკური მეთოდები და უი საზღვარგარეთ არ გაუშვებ ხა ჯაჭვლიანს და ეს იქნება, ნუ ხო, სასაცილოა. ამიტომ დავდო პარლამენტში. ნუ ვინც არის, რავი, ერთი დეკლარაციის დონეზე რასაკვირველია პრობლემა. ახლა დადო საქმე. ძალიან დიდ ბოდიში ვიხდი, მაგრამ არ მომწონს სიტყვა საბჭოთა ინტელიგენცია. იმიტომ რომ ბოდიში ვიხდი, მაგრამ რაღაცა არ მაგონდება, რომ აქ ვინმეს რაღაცა სხვაგან ქონდა, სხვა ინტელიგენცია ყავდა. არ ყავდა. იმ საბჭოთა ინტელიგენციამ დაგვანგრევი და ეს საბჭოთა კავშირი, დიდ ბოდიში ვიხდი. აი იმ საბჭოთა ინტელიგენციამ, იმ საბჭოთა რეჟისორებმა, თემურ ჩხეიძემ, რომელმაც დადგა ისეთ სპექტაკლები, რომელმაც მე გამოგიყვანა კუჭა. მე მეგონა რომ რეიგანმა და დასავლეთმა და ტეჩერმა დაანგრია და ჟამპოლ მეორე. ძალიან წვილა იოანე პავლიტოვი ეს ამ ადამიანებს აღგაბეს. თამარ ჩხეიძემ, გამსახურდიამ, მერაბ კოსტავამ. და არა იმ ადამიანებმა, რომელიც ჩახუტებულები იყვნენ რეჟიმში. და უფლება ჰქონდათ მოსკოვიდან ცოტა შეფარვით იქ რაღაცა შეფარვით და რაზე საუბრობთ? ზანდათა მეგონა რომ დებატების კულტურა თუ გაინტერესებს ჩართეთ ბრიტანული პარლამენტზე, მოსმინეთ, მოდით მე იმათი სტანდარტით ვივლი და თქვენი არეთ საბჭოთა ინტელიგენციის სტანდარტი. ზანეთ გავაკეთე. ინტელიგენციას ვერიდანდნენ ვერასოდეს და ჩამოვთხრი ახლა ვინ? ინტელიგენციას ვერიდანდნენ ლენინი. და მას უძახოდა განავალს, როგორც სხვა სიტყვებით. რომელდა რომ ინტელიგენცია საბჭოთას, რომელიც სტალინმა შექმნა, იმას ვერიტანდა ლენინი, რომელიც ყტარი იყო? რას ლაპარაკობ? ქრონოლოგიურად მაინც დავაგდით. ზანეთ. ვაკეთებ და მოგცემ თამაშს ეს დასაკვირველია. აა ინტელიგენციას ვერიტანდა მაგერთად მაო ძედუმ. და თვლიდა რომ იმ რვა საშინელ ჯგუფს, დამნაშავეთა ჯგუფს შორის, რომელიც არის სოფლიოში, ყველაზე უარესი არის ინტელიგენცია. ინტელიგენციას ვერიტანდა ფრანკო. იმას ისიც ლენინს არ შეუქმნია, სხვათა შორის სტალინს, ფრანკოს რომ ინტელიგენცია არ მოსწონდა. არ შეუქმნიათ. ასე რომ დავანებოთ ინტელიგენტებს თავი, თუ შეიძლება. ინტელიგენტი თუ იყიდება, ქაბატონო, თუ იყიდება, იყიდება ვინმესგან, მაგალითად რომელიმე ოლიგარქისგან ფულს და ცხოვრობს ამ ფულით, მაშინ ის ინტელიგენტი აღარ არის.
Kalbeton, sai tot avici la zona parcă. Ai, de vince, nu pot să-mi ștac pe la pe zona, pentru că argint de trubi, tot e agarga, o gzele pe amaze. Dar dacă le pot, am inteligenții izlanzi, asta, inteligenția. Ai, e tot veritat. Ai, sau vreau, trebuie să-ți cuence atunci să-ți cerut, mei, ma zera, zeci de ce-a pus să-ți cerut. Sap, tot ai inteligenția, ai, voi la parcă, mă gândesc, ma ne pot face. Es mai mult la parcă, mă gândesc, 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 Inteligenția, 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 inteligenția,